მოგესალმებით, შემოკარგებო, ჩემი არხის სტუმრებო, ჩემი არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგცეთ აი ასეთი ყოველდღიური პროგნოზები, ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. რაც არ უნდა მოხდეს დღევანდელ დღეს, თქვენთვის უკვე უცხო არ იქნება. თქვენ გეცოდინებათ, როგორ დახვდეთ, როგორ შეხვდეთ, როგორ მოიმოქმედოთ და ასე შემდეგ. აი ასე მუშაობს ტარო ჩვენს ცხოვრებაში. როგორც გამაფრთხილებელი, ის გვაფრთხილებს ჩვენ. ჩვენ ამ გაფრთხილებებით ვართ შეიარაღებული. დღევანდელი დღის პროგნოზი, ვისაც აინტერესებს, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს და ისე დაგეხმაროთ ეს ინფორმაცია, რომ აი გაგიგვირდეთ მერე. რომ აი ტარომ აი ეს ინფორმაცია მომაწოდა და ნამდვილად აი ასეა იტყვით. აქვე გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე ასრულდება ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს, როცა თქვენ წინასწარ მომზადებული გექნებათ შეკითხვები ტაროსთან, დავსვავთ ამ შეკითხვებს შესაბამისი სქემის მიხედვით და თქვენ მიიღებთ იმ კონკრეტულ შეკითხვებზე პასუხებს. დღის პროგნოზი. როგორი იქნება თქვენი პირადი ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? აბა ვნახოთ, შევხედოთ, როგორი იქნება. როგორ ხედავს ტარო რაიდერი თქვენს პირად ურთიერთობას? აი დღეს, კონკრეტულ დღეს. აი დღეს მაგალითად როგორი შეხვედრა გექნებათ? დიალოგი, ურთიერთობა, შეხვედრა, ეს დაპაუზებული ურთიერთობა თუ დასრულებული ურთიერთობა? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. პირველი ვარიანტისთვის იშლება. ჩვენ გავშლით ორ ვარიანტად. ეხლა იშლება პირველი ვარიანტისთვის. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. პირველი ვარიანტი. ჩაფიქრებული პიროვნება თქვენთან მიმართებაში. და ზოგადად თქვენ და მისი ურთიერთობა. თქვენ და მისი ურთიერთობა. თქვენ კმაყოფილი იქნებით დღევანდელი ურთიერთობით ამ პიროვნებასთან, მაგრამ რა ხდება იცით? რაღაცა სიფრთხილეს მაინც იჩენთ, იცით? ბოლომდე აი რო იტყვენ, არც იხსნებით და თან აგვერდებით კიდევაც ამ პიროვნებას. სიფრთხილეს იჩენთ, ეს ძალიან კარგია ზოგადად. აბა ის არის კარგი, რომ უყვარდებათ ხოლმე მამაკაცები ან ქალები და აი ვეღარ ხედავენ უკვე ვერაფერს სულს. ალაფერს კარგს ხედავენ. ნუ გავიწყდებათ, რომ მედალს აქვს ორი მხარე, ხო? აი მეორე მხარესაც უნდა შეხედოთ. ისე არ უნდა შეგიყვარდეთ პარტნიორი, რომ მეორე მხარეს დანახვა თქვენ არ შეგეცლოთ. არ უნდა შეგიყვარდეთ ასე ადამიანი. ეს უკვე ნიშნავს დამორჩილებას, რომ მთლიანად დაემორჩილოთ აი მგრძნობებს. ფაქტიურად დემონის ტყვეობაში იგდებთ თქვენ თავს. შემდეგ თქვენი პარტნიორის იცით რას გრძნობთ? აი ძალას გრძნობთ. მის ცოტა არ იყოს, აი შიშიც კი გაქვთ, მორიდება გაქვთ და გრძნობთ, რომ აი შეიძლება მთლიანად მოექცეთ მისი ზეგავლენის ქვეშ და თქვენ გაგაჩნიათ აი ეს ზომიერება ბუნებრივად, რომ გრძნობთ, რომ აი შეიძლება აი ასე დაგემართოთ, რომ მოექცეთ მისი ზეგავლენის ქვეშ, რომ ძალიან შეგიყვარდეთ, მაგრამ თან რაღაცაზე იკავებთ თავს, უკან იხევთ, რაღაცის გეშინიათ, გეშინიათ კი არა, ფრთხილობთ რაღაცაზე და ეს ძალიან კარგია. მოდით აქვე ვნახოთ აბა თქვენი პარტნიორის განწყობა თქვენს მიმართ. ეს არის საჯარო გაშლა. თქვენი პარტნიორის განწყობა თქვენს მიმართ.
თქვენ წარმოიდგინეთ ისის გაგვირდებათ. მისი დაკვირვების ობიექტი ხართ თქვენ ამ ეტაპზე, გაგვირდებათ, არ ჩქარობს. როგორც ეთქობა, ეს არის ურთიერთობის უფრო დასაწყისი ეტაპი. ორივე ერთმანეთს აგვირდებით და ძალიან კარგი. თქვენ ორივე ხართ შემდგარი ადამიანები, არ ხართ ბავშვები და არ ხართ არც იმ ასაკში, როცა შეიძლება ძალიან ბრმად შეუყვარდეს ადამიანს თავისი პარტნიორი. ეს ძალიან კარგია. მოდით ნახოთ ახლა პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს ტარო კარიერას, ბიზნესს, ფინანსებს, ნახოთ აბა. პირველი ვარიანტისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ეს არის საჯარო გაშლა. ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა, მე თქვენ ვერ ხედავთ და იცით ძალიან ბევრს ნიშნავს ეს ტაროლოგისთვის გასაუბრება, ის ხმის ტემბრიც ეხმარება ტაროლოგს, რომ უფრო ზუსტი ინფორმაცია, უფრო დაალაგოს კარგად გესმით, აი ეს არკანების ინფორმაცია ერთმანეთთან შეაკავშიროს. მოდით ახლა ვნახოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები დღევანდელი დღისთვის როგორ ხედავს. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. თქვენ როგორც ეთყობათ, მე ქალბატონებს მოგმართავთ, როგორც ეთყობა, აი ეს პასუხი უფრო ქალბატონებისთვის არის. თქვენ მოიაზრებით როგორც ბიზნეს ვუმენი, რომელსაც კარგად გამოსდის ფინანსური საქმიანობა, კარიერა, ბიზნესი. თქვენ კმაყოფილი ხართ დღეს ფინანსური შემოსავლით, თუმცა ძალიან იშვიათად რომ, ნუ იშვიათად არა, მაგრამ დღეს აი ამ პანდემიამ ძალიან უკან დახია ადამიანთა საქმიანობა ზოგადად. ისეთი არაპროგნოზირებადი სიტუაცია, რომ აი წინასწარ ვერაფერს ვერ დაგეგმავს ადამიანი. მაგრამ თქვენ შემთხვევაში თქვენ სტაბილურად მიმდინარეობს თქვენი საქმიანობა და თქვენ კმაყოფილი ხართ. თუმცა ძალიან ბევრი არა, მაგრამ მაინც კმაყოფილი ხართ. ეს დღის პასუხებია, დღის პროგნოზები, მხოლოდ ერთი დღის, მხოლოდ დღევანდელი დღის. შემდეგ თქვენი ჯანმრთელობა ვნახოთ, აბა როგორ ხედავს ტარო თქვენს ჯანმრთელობას. როგორ ხედავს ტარო თქვენს ჯანმრთელობას, ნახოთ აბა. ჯანმრთელობა სტაბილური. თუმცა მიაქციეთ რას ყურადღება, იცით? მიაქციეთ ყურადღება ემოციებს და აგრეთვე ნივთიერებათა ცვლას. ორგანიზმში მიაქციეთ ყურადღება ნივთიერებათა ცვლას, რამდენადაც შეიძლება ამან გამოიწვიოს თქვენი წონის მატება. მასთან შეიძლება იყოს ემოციური ფონიც. აი ამას მიაქციეთ ყურადღება. ესე იგი ნივთიერებათა ცვლა და ემოციური ფონი. ესეთი იყო ჯანმრთელობა. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა ადამიანებთან. აბა ვნახოთ დღევანდელ დღეს როგორი იქნება ურთიერთგაგება ადამიანებთან. პირველი ვარიანტისთვის იშლება ტარო. მთელი დღე წინარი, ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. აი ერთი დღის პროგნოზი. დღის პროგნოზი. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ასეთი დასათაურებით მე კიდევ რამდენიმე ვიდეო მაქვს ჩაწერილი და აი ვისაც შეხვდება დაუშვათ ეს ვიდეო, მისთვის არის გესმის? გესმით? დიდი ალბათობით. რა თქმა უნდა, გარანტიაზე თავს ვერ დავდებ, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. ნახოთ ახლა სოციუმში თქვენი დამოკიდებულება, თქვენი ურთიერთობა ადამიანებთან როგორ ჩანს დღევანდელ დღეს. დღევანდელ დღეს ხო ვერ გეტყვით მე, რომ ძალიან ისეთი ჰარმონიული ურთიერთობა გექნებათ ადამიანებთან, პარტნიორებთან, ოჯახის წევრებთან, თუნდაც ვერ გეტყვით, იმიტომ რამდენადაც სიცივე მოდის გესმით, რაღაცა სიტუაციური სიცივე მოდის, თითქოს გაუგებრობა, თითქოს დაუნდობლობასაც შეიძლება ქონდეს ადგილი და ამიტომ ვნახოთ აბა თქვენგან, თქვენ როგორ გაფრთხილებას გაძლევთ ახლა ტარო, რა გაფრთხილება ჩანს აქ. თქვენი შეწინააღმდეგება ჩანს ძალიან დიდი, ძალიან დიდი. იცით რა არის? აი შემართება გაქვთ ძალიან კარგი. შემართება და შეიძლება ითქვას უკვე გამომუშავებული გაქვთ თქვენ ეს ბრძოლის უნარი და თქვენ გაქვთ ამისთვის
ძალის ხმევაც, ენერგიაც და ყველაფერი. Და მყარად დგეხართ რაც თავარია ნიადაგზე. Და იცით რა არის როგორი სიტუაცია? ძალიან რამდენიმე ადამიანი არის თქვენი მოწინააღმდეგე და ძალიან მედგრად ებრძვით მას. Მინდა გითხრათ აი ამ არკანით. Თქვენი სურვილები, იცით როგორი სიტუაციაა, რომ აი ძალიან ისეთი კონფლიქტური სიტუაცია ჩანს. Შეიძლება დაფარული იყოს და რაღაცა ჩუმი კონფლიქტი იყოს, სადაც აი რაღაც უაზრო კონფლიქტი, უაზრო კამაღი, სადაც გამარჯვებული არავინ არ იქნება, გესმით? Და ტარო გირჩევთ თქვენ, რომ საერთოდ გახვიდეთ აი ამ კამათის ველიდან, გახვიდეთ და არ ჩაებათ ამ უაზრო ომში. ა გამარჯვებული არავინ არ იქნება. ყველა იქნება დაზარალებული. სხვა თუ არაფერი ენერგიას დახარჯავთ. იმ საუკეთესო ენერგიას, რომელიც შეიძლება უფრო სასარგებლო საქმეს მოახმაროთ. ამიტომ არ გირჩევთ დარო, რომ თქვენ ჩაებათ ამ ბრძოლაში, ამ კამათში, თუ რაც იქნება და აი ამ ენერგიების წაგლეჯვაში, ურთიერთ ენერგიების წაგლეჯვაში. Мы გაუფრთხილდით თქვენს ენერგიებს. Შემდეგ სიტუაცია, რომელსაც თქვენ დღეს გეგმავთ. Ситуация, რომელსაც თქვენ დღეს გეგმავთ. ვნახოთ აბა, როგორ წარმართება ეს სიტუაცია, იმდენარობს პირველი ვარიანტისთვის ტაროს გაშლა. სიტუაცია, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია დღევანდელ დღეს? დღევანდელ დღეს ახლა ამან არ შეგაშინოთ, ეს არის კოშკი, ცნობილი კოშკი ტაროში, რომელიც ნიშნავს, რომელიც არის ესეთი ინფორმაცია, სადაც ხდება ესე იგი გრევა, დაშლა, შეწყვეტა, დაპაუზება თუნდაც, დამთავრება ურთიერთობის საქმის და ასე შემდეგ. მოდით ნახოთ აბა, რასთან არის დაკავშირებული დღევანდელი აი ეს, რასაც ფიქრობთ ახლა ჩვენ, თქვენ დღეს ჩაფიქრებული გაქვთ რაღაცა სიტუაცია, ხო? რომელიც არის განათქურების, გრევის, დაშლის, წაშლის, შეწყვეტის ასე შემდეგ. რაც არის, რაც ასოცირდება დამთავრებასთან, რაც ასოცირდება დასრულებასთან. ნახოთ რას გირჩევთ თქვენ ტარო ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. აქაც ამოვიდა იგივე სიტუაცია, ნახეთ, რაც წეღან ამოვიდა წეღან. ესე იგი სიტუაცია ხალხთან, ოჯახის წევრებთან, პარტნიორებთან დაკავშირებით. ეს არის პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტისთვის გაფრთხილება. ესე იგი სიტუაცია, აქედან შეგვიძლია ჩვენ შევაჯამოთ აი ასეთნაირად. სიტუაცია, რომელსაც თქვენ ელოდებით დღეს, ეს არ ვიცი ახლა აქ პერსონალური გაშლა ეს არ არის, რომ დავადგინო, ეს ოჯახის წევრებთან არის, პარტნიორებთან არის, სამსახურში თუ სად არის. მოკლედ თქვენ უსიამოვნება გელოდებათ საზოგადოებასთან, პარტნიორებთან, შეიძლება ოჯახის წევრებთან, რომელიც ძალიან გართულებამდე მიდის, შეიძლება რაღაცა დასრულდეს ვიღაცასთან ურთიერთობა ან ვიღაცეებთან, რაღაცა დასასრულისკენ და ძალიან გთხოვთ მოუხმეთ გონიერებას, შეინარჩუნეთ წონასწორობა, ემოციური წონასწორობაზე ასაუბარი აქ. აი ეს რჩევა აქვს ტაროს და გათვალეთ წინასწარ, წინ და წინ გათვალეთ, რომ გიღირთ კი, გიღირთ ამ ურთიერთობის დასრულება. თქვენ არ დაკარგოთ მერე ისეთი ადამიანი, რომელიც შემდეგ ძალიან გამოგადგებათ, რომელსაც მერე ინანებთ, გესმით? აი ძალიან გთხოვთ, გევედრებით, რომ ამოვიდა ორი არკანი ზედიზედ, ისეთი არკანები, რომლებიც აჩვენებს სიტუაციის დაძაბვას, აგრესიას, სიცივეს, დაუნდობლობას, რღვევას, ურთიერთობის შეწყვეტას. გაჩნია ახლა თქვენ რა გაქვთ ჩაფიქრებული. Თუ საქმის დასრულები, თუ საქმესთან დაკავშირებით ფიქრობთ თქვენ, ჩანაფიქრი რაც არის თქვენ საქმესთან, ბიზნესთან დაკავშირებით, ხომ? ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებთ, რომ არ შეწყდეს თქვენი საქმიანობა, თქვენი კარიერა, თქვენი ბიზნესი. შეაკავეთ ყველანაირად თქვენი მობიერებით, თქვენი დიპლომატიური მიდგომით, გესმით? დიპლომატია დღევანდელი დღე თქვენთვის აუცილებელი პირობა, რომ გამოიჩინოთ დიპლომატია. დალიეთ დამამშვიდებლები, დალიეთ დასაწყნარებლები, რომ თქვენი ნერვები აკონტროლოთ, თქვენი ემოციები აკონტროლოთ, რომ რამე საქმე არ დაღუპოთ.
თქვენი ემოციებით, ხომ გესმით? ან თუ ვინმე იქნება თქვენს მიმართ, ესე იგი, ასე აგრესიულად განწყობილი, რომ აი იმისი ემოციების ჩახშობაც რომ შეძლოთ. ორივე შემთხვევაში თქვენ მოგეთხოვებათ ნერვების სიმშვიდე. ორივე შემთხვევაში. მოკლედ, პირველი ვარიანტისთვის დღევანდელი დღე მოითხოვს დიდ დიპლომატიას. აი ესე, რომ გითხრათ, ეს არის გაფრთხილება ტაროსგან. დიდი დიპლომატია, სულიერი სიმშვიდე, გაწონასწორებულობა, მოთმინება, მიტევება, ადამიანობა და პიროვნული რაღაცა ეს თვისებების წარმოწება წინა პლანზე. შეიყვარეთ თქვენი მოწინააღმდეგე. შეიყვარეთ მთელი თავისი აი ნეგატივით და მთელი თავისი მანკიერებებით, თუ გინდათ რომ ისევ თქვენ არ გაგიგუშდეთ საქმე. გესმით? თქვენ თავზე იფიქრეთ და სიტუაციის ჰარმონიზირებაზე ყველანაირად ეცადეთ, რომ სიტუაცია დაარბილოთ. გესმით? მეტი სითბო, მეტი ლომობიერება, მეტი დიპლომატია შეიტარეთ აი ამ სიტუაციაში. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ მიიღებთ, თქვენ შეიძლება მიიღოთ, მტკიცებით ფორმაში არ ვიტყვი. თქვენ შეიძლება მიიღოთ გრევა, დაშლა, შეწყვეტა და დასრულება რაღაცის. კარგით. მოვშით ახლა პირველ ვარიანტზე საუბარი. გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. ეს ინფორმაცია ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. კარგით, მეორე ვარიანტი. პირადი ურთიერთობისთვის დღევანდელი დღე. დღის პროგნოზი. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს, აი ეს შემთხვევით, მნახველი ნახავს აი ამ ვიდეოს, დღის პროგნოზი დააწკაფებს ზედ და უყურებს. ლატარის პრინციპით მუშაობს. კარგით, პირადი ურთიერთობა, დღის პროგნოზი. პირადი ურთიერთობა. აქ გამოჩნდა თქვენი ურთიერთობა, ცოტა დისტანციური და როგორც ეთქობა დაპაუზებული, რაღაც ურთიერთობის გარკვევას აქვს აქ ადგილი, აბა ის რას ფიქრობს, როგორ იქნება ნაბიჯს გადმოდგამს თუ არა, მოვა თუ არა, რაღაც აი ამ გარკვევაში ხართ დღევანდელ დღეს, აი ასე ხედავს. აბა თქვენთვის რჩევა ტაროსგან რა არის ამ სიტუაციაში? თქვენთვის რჩევა, რომ არ მიეცეთ დეპრესიას, რომ თქვენებსაც დაუგდოთ ცოტა ყური. რას გირჩევენ თქვენები ამ ურთიერთობაში? ეს თქვენ დაგეხმარებათ ამ ურთიერთობის გადაფასებაში, რო ვიტყვი, პიროვნებაში, აი რაღაც თუნდაც აი ნეგატიურ. იცით რა არის? აი ახლა გეტყვით მე თქვენ. შორიდან მაყურებელი ყოველთვის უფრო კარგად ხედავს ურთიერთობებს, სიტუაციებს, ვიდრე ჩვენ თვითონ. ისმით? იმიტომ რომ რაღაცა გრძნობების ტყვეობაში როცა ვიმყოფებით, ხო, რაღაცნაირად აი ვიბრმავდება თვალები, ვეღარ ვხედავთ ყველაფერს რა და მხოლოდ გვინდა რომ დავინახოთ კარგი ადამიანში. ხედავთ ხოლმე მხოლოდ კარგ თვისებებს და ვეძებთ ხოლმე კარგ თვისებებს. რომ ჩვენ თვითონ გვინდა რომ ის დავინახოთ კარგი, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ამ პიროვნებასთან ურთიერთობა. ჩვენ არ გვინდა მისი დაკარგვა და არ გვინდა ცუდის დანახვაც, გესმით? ჩვენ თვითონ ვლოკავთ იმ ცუდის და ცუდ თვისებებს. ჩვენ თვითონ ვლოკავთ იმ პიროვნებაში, თორეგან არ შეგვიძლია რომ დავინახოთ. როგორ არ შეგვიძლია? ჩვენ ყველაფერი შეგვიძლია, მხოლოდ იყოს სურვილი. ხო და იმის თქმა მინდა რომ დაუგდეთ ყური თქვენს მეგობრებს, თქვენს ახლობლებს, თქვენს კეთილის მსურველებს, რას გირჩევენ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. შეიძლება გამოგადგეთ მათი აზრი, გესმით? და გამოგადგებათ. ნახოთ, აბა ამ ურთიერთობას როგორ ხედავს. ამ ურთიერთობას როგორ ხედავს? მოდით მე მოვლენებს არ გადავახტები, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. თქვენ აქ მაინც ჩანხართ მარტო. შორ პროგნოზებს ვერ გეტყვით, იმიტომ ეს არის მარტო ერთი დღის ინფორმაცია. და მოდით აი ამ ეტაპზე გავჩერდეთ პირველი ვარიანტისთვის. ესე იგი, რაც გირჩიათ და რომ არის ეს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, რომ გაიზიარეთ ახლობლების რჩევებიც, ის გამოგადგებათ თქვენ. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს აბა ტარო? დღეს, დღევანდელ დღეს თქვენს კარიერას, ბიზნესს, ფინანსებს. აბა ნახოთ. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები.
აქ ჩანს ესეთი პატარა წარმატება, ინფორმაცია, სასიამოვნო, რომელიც ემოციებზე კარგად იმოქმედებს თქვენს ემოციებზე. მაგ გაფრთხილება ვნახოთ, გაფრთხილება სამყარო თქვენთან დგას, თქვენთან შემოკარგო და გამაფრთხილებელიც ამოვიდა. თქვენ კარიერა ბიზნესთან და ფინანსებთან დაკავშირებით იყავით ფრთხილად. რაღაცა პატარა აი ამ სასიხარულო ინფორმაციამ თქვენ ისე არ გაგახაროთ, რომ უფრო სახიფათო, აი ვთქვათ, წყალქვეშა დინებებს რომ ეძახიან, აი ეს არ გამოგეპაროთ. ხომ გესმით? არ გამოგეპაროთ. ამიტომ ეს კარიერა, ბიზნეს, ფინანსები ისეთი რამეა, რომ აქ უნდა იყოთ ყოველთვის ფხიზლად. და აი ამ სიფხიზლისკენ მოგიწოდებთ ტარო, რომ იყოთ ფხიზლად. ის რაღაც პატარა სიხარული და პატარა ინფორმაციები ბევრს არაფერს არ ნიშნავს. ნახოთ შემდეგ ჯანმრთელობა. აბა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის ჯანმრთელობა როგორ ჩანს, როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის. საუბრობთ დღის პროგნოზზე. მეორე ვარიანტისთვის ჯანმრთელობის თემა. ჯანმრთელობის თემა. თქვენ მშვენივრად გრძნობთ თავს. თუნდაც რაღაცა იგრძნოთ, თქვენ თვითონ იცით უკვე როგორ მოიქცეთ. ეს არის ტაროს დასტაში ყველაზე მაგიური ქალის ნიშანი. ყველაზე კი არა, ნუ უმთავრესი მაგიური ქალის ნიშანი. როგორც ეტყობა ეს ინფორმაცია ეხებათ ქალებს, ქალბატონებს. ხო, აი მეტი რა ვთქვა ახლა, თქვენი ჯანმრთელობა თქვენს ხელშია და კარგად აკონტროლებთ მას. ეს ლოცვები იქნება თუ რეიკის გამოყენება იქნება უნივერსალური ენერგიები თუ რა იქნება. მოკლედ აკონტროლებთ თქვენს ჯანმრთელობას ყველანაირად იქ ალტერნატიული მკურნალობებით, ფიტოთერაპიით და რაღაცეებით. თქვენ უფრო გეხერხებათ ფიტოთერაპია, მცენარეები და ფრიად არ მოგწონთ ტრადიციული მედიცინის მედიკამენტები, ქიმიური წამლები. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა ადამიანებთან, ურთიერთობა ვნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს ადამიანებთან ურთიერთობას, თქვენს ურთიერთობას. სოციუმში შეიძლება ეს ოჯახის წევრებთან ურთიერთობაც იყოს, მოიაზრებოდეს. მეორე ვარიანტისთვის იშლება. მეორე ვარიანტისთვის სოციუმში ურთიერთობა მხოლოდ კარგი, მხოლოდ კარგი და სოციუმიდან რაღაც მოდის, რაღაც კარგი ინფორმაცია, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ რაღაც ახალი საქმის წამოწყებაში, რაღაც ახლის დაწყებაში. ვნახოთ მაინც გაფრთხილება, ვნახოთ ამასთან დაკავშირებით, სოციუმთან ურთიერთობასთან დაკავშირებით, რა გაფრთხილება გაქვთ თქვენ. აი ემოციებთან დაკავშირებით შემოკარგო, რაღაც შეიძლება შეიტყოთ სოციუმიდან. რაღაცა გაფრთხილება. იცით რა არის? აი მაინც და მაინც ნოენდობით დღევანდელი დღის ინფორმაციას, რამაც შეიძლება იმოქმედოს თქვენს ემოციებზე. რაღაც აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. დღევანდელი დღე. დღევანდელ დღეს გაუფრთხილდით თქვენს ემოციებს. რაღაცა ახალი საქმის დაწყებასთან დაკავშირებით. თლიანად ნუ დაიჯერებთ თუ ნოენდობით რაღაც აი ესეთი ინფორმაცია. დღევანდელი დღის ინფორმაცია ხალხიდან თუ ვიღაცეების მიმართ, აი ვიღაცეებიდან, რაღაც ადამიანთა ჯგუფია, შეიძლება იყოს, შეიძლება ოჯახის წევრები. რაღაც აი შეიძლება იდეა მოგაწოდონ, რომ აი ეს საქმე გამოგივა, მაგალითად შეიძლება რაღაცაში მოგაწოდონ ესეთ კრეატიული იდეა. მოდი ეს საქმე წამოვიწყოთ. და ისა რა, თქვენს რაღაც დაიჯერებთ, მაგრამ აი აქვე არის გაფრთხილება, რომ არა, არა, არ დაიჯეროთ აი ეს იდეა თუ რაც არის მოწოდებული ეს ინფორმაცია ხალხისგან, სოციუმისგან, ვიღაცეებისგან. ფრთხილად იყოთ. და ბოლოს სიტუაცია, რომელსაც თქვენ დღეს გეგმავთ, დღის პროგნოზი, სიტუაცია, რომელსაც თქვენ დღეს გეგმავთ. ნახოთ აბა როგორ წარიმართება ეს სიტუაცია თქვენ ამ სიტუაციაში და რას გაფრთხილებთ აი ამ სიტუაციაში თქვენ. რას გაფრთხილებთ, რა გაფრთხილება ექნება.
რა გაფრთხილება ექნება სიტუაცია. სიტუაცია ჩანს აი ასეთი. საწინააღმდეგო. თქვენ საწინააღმდეგო არც ისე სასიამოვნო. თქვენ რომ ელოდებით რაღაცა სიტუაციას, ეს სიტუაცია მოკლედ ახლა დავალაგებ აი ამ ინფორმაციას. ეს სიტუაცია არც ისე სასურველია თქვენთვის და თქვენ ცოტა არ იყოს ღელავთ. სანამ აი ეს სიტუაცია დადგება, ეს დიალოგი, დიალოგი. გექნება დიალოგი, გექნებათ ურთიერთობა ადამიანთან, რომელიც გეწინააღმდეგებათ. გესმით? აი რაღაცა ურჩია პირდაპირ, ურჩი და მისგან მოდის მხოლოდ სუსხი. მისგან მოდის აგრესია შეიძლება ითქვას, აგრესიაც მისგან მოდის, როგორი იცით, ცოტა არ იყოს დაუნდობლობას, დაუნდობლობაც. მოდით რას გირჩევთ ამ ურთიერთობაში თქვენ? თქვენ გირჩევთ, რომ აქაც რა თქმა უნდა დიპლომატია, რომ წინდახედულად მოიქცეთ თქვენ ამ სიტუაციაში. თქვენს მხარეს არის მაინც უპირატესობა, მინდა გითხრათ, თქვენ მხარეს, უკვე თქვენ იმდენი გაქვთ გაკეთებული, იმდენი გაქვთ გაკეთებული, თქვენ არ უნდა შეგეშინდეთ აი ამ პიროვნების. ამანაც ძალიან კარგად იცის თქვენი უპირატესობა და ის გამოხატავს ამ აგრესიით გამოხატავს თქვენს მიმართ აი ამ თავის ქმედებებით, რომ ის არ არის კმაყოფილი თქვენი აი ამ წარმატებით თუ აი ამ წინსვლით და აი ამ ნაბიჯებით, რასაც თქვენ დგამთ. თქვენ ხართ საკუთარ თავში დარწმუნებული და ძალიან მყარად გეხართ თქვენს პოზიციაზე და თქვენს ადგილას. თქვენი ჩანაფიქრი უკვე ნახევარზე მეტი უკვე ასრულებულია და მიღწეულია და თქვენი უპირატესობა ჩანს აი ამ ურთიერთობაში. აი მინდა გაჩვენოთ რა აი სიტუაცია, რომელსაც თქვენ ელოდებით დღეს. ნახეთ, წინააღმდეგობა, რომელიც მოდის ამ პიროვნებიდან, ძალიან დიდი აგრესია და ეს თქვენ, რომელიც ხართ საკუთარ თავში უკვე დარწმუნებული და მიზნები უკვე მიღწეული გაქვთ, უკვე სანახევროზე მეტიც და ძალიან მყარა, ძალიან თვით დარწმუნებული ხართ და საკუთარ თავში დარწმუნებული, რასაც აკეთებთ. აი ეს სიტუაცია, დღის სიტუაცია, ასე ვთქვათ, რასაც ელოდებით თქვენ დღევანდელ დღეს. აი ესეთი იყო ეს ორი ვარიანტი დღის პროგნოზი. დღის პროგნოზი, რომელიც მოგაწოდათ დარო რაიდერმა და ამ პროგნოზებთან ერთად გაფრთხილებებიც. დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, ვიდეოს ქვემოთ დაწკაპებით, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის მიღებაში. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის, თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის და სრულად ტაროს არხის განვითარება და წარმატებისთვის. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგხსნით აი ესეთი დღის პროგნოზები. შეგახსენებთ ტაროს პერსონალურად გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში. აი ეს 4 აპლიკაცია გვემსახურება მე და თქვენ, სადაც ჩვენ შეგვიძლია რომ შევხვდეთ ერთმანეთს ვიდეოზე არის საშუალებით. თქვენ წინას არ მოამზადებთ შეკითხვებს, დასვათ ტაროს, ტაროსთან მიიღებთ ამ კონკრეტულ შეკითხვებზე პასუხებს და თქვენ იქნებით შეიარაღებული უკვე ამ ინფორმაციით, ანუ გაფრთხილებული. აი ასე მუშაობს ტარო ჩვენს ცხოვრებაში. მომსახურება არის ფასიანი. უფრო მეტი ინფორმაციისთვის მომწერეთ აი ამ აპლიკაციებით, ან დამირეკეთ, ვისაც მოგესურვებათ და დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად ტაროს კარტი. ასეთნაირად დაგემშვიდობებით დროებით მომავალ შეხვედრამდე. გისურვებთ წარმატებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და ღვთის მფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.